ელენე არის რეალურად ძალიან ცუდად. ეგ არ ამბობდა და ესეთი იცით ალბათ რომ ძალიან ძლიერი გოგოა და არ უყვარს არც წუწუნი და არც არ ამბობდა, დიდხანს არ ამბობდა, რომ იყო ცუდად. ნუ ეხა უკვე ძალიან დამძიმდა. ნუ ეხა ძალიან ხილული არის. ხილულია, ძალიან დამძიმდა. აბსოლუტურად ყველა სახსარი, ყველა ძვალი ტკივას, გაუსაძლისი ტკივილები აქვს. ღამე ვერ იძინებს, ვერ ჯდება, ვერ დგება. ხელჯოხს ხმარობს, ორი ნაბიჯი გაიაროს. მოკეთ რა გითხრათ, მეწყველების უნარიც უკვე ხმები აქვს ეს სახსრების დაზიანება. რაც ამბობენ ის ადამიანები, რომლებიც მას შეხვდნენ. მას ვინ შეხვდა, არ ვიცი. შეხვდა კი არა, გამოვიდა პატარიძე თუ არ ვცდები და თქვა, რომ ელენეს არაფერი არ ჭირს ისეთი, რომ თქვათ საპანიკო იყოს. მინდა რომ პატარიძე შევიდეს ელენესთან, ძალიან საინტერესოა რომ შევიდეს და ნახოს და აი მას მერე გამოვიდეს და თქვას რომ ელენე არის კარგად და არაფერი არ უჭირს და ჩვენ ყველა ვიტყუებით. ესე გამოვიდა, ხო? ექიმი იყო შესული, რევმატოლოგი და იმან თქვა რომ ვერც კი ბოლომდე ვერც კი გავსინჯე ისეთი ტკივილები ქონდა, ანუ უნდა დაეწვინა, აეყენებინა. ვერა. და სასწრაფოდ არის გადასაყვანი. ელენეს აქვს იცით თურქეთში კურნალობდა ძალიან ცუდად იყო მაშინ. ხო, აი ეს ყველა მარიცის თქვა საიდან დაიწყო რაღაცა ესეც რომ იქ იყო დიდი კონსილიუმები, იმიტომ რომ ვერ დადგინდა ბოლომდე რა არის ეს რა დაავადება, იმიტომ რომ ყველა ორგანო იყო გამოსული წყობიდან. შეიკრიბა ტოქსიკოლოგების ჯგუფი იყო, კონსილიუმი შედგა და კითხეს ელენეს რომ მოწამლული ხო არა ხარო. მაშინ ჩვენ არ ვიცოდით რომ ეს გაზი მომწამლავი იყო. ელენეს გაეცინა კიდეც რომ ვის უნდა მოვეწამლეო. და ნუ დამძიმდა იქ ძალიან მძიმედ იყო და ამის მერე დაწერეს ძალიან გავსეს ავტოიმუნური დაავადება. ავტოიმუნური დაავადება თავისთავად არის უმძიმესი დაავადება, ესე იგი პატარა ვირუსი, ამ პატარა რაღაცა ხელი რომ გაეჭრას, ფეთქდება მთელი ორგანიზმი. ეს არის შენი ორგანიზმი, თავისი ორგანიზმი თავისივე ორგანიზმს ჭამს. აი ეხლა ეს არის დასაწყისი, ანუ აფეთქდა უკვე და წავიდა ჯერ სახსრებით. ნუ რა ვიცი ხა თუ 4 თვე მალავდნენ ამას. თვითონ ელენეც არ წუწუნებდა და არ ლაპარაკობდა, მაგრამ ვიდეო თვალით ხო უყურებთ. 24 საათი უყურებენ ხო დაკვირვების ქვეშ არის. ეხლა უკვე ისეთი მდგომარეობაა, რომ რა ვიცი, თუ ამას უყურებენ და ამას მალავენ, ჯერ ანალიზები გაუკეთეს და 4 კვირა პასუხი არ იყო, როდესაც ანალიზი რო კეთდება, მაქსიმუმ 3 დღეში უნდა იყოს პასუხები. და რა ვიცი, დუმილია, ჯერჯერობით არის აბსოლუტური დუმილი. და ექიმი რას ამბობს, რომ რა არის, რისი გაკეთება არის ახლა აუცილებელი? უნდა გადაიყვანონ სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც გამოკვლევები ჩატარდება, სადაც ჩაერთვება მისი კურნალი ექიმი თურქეთიდან, შედგება პატარა კონსილიუმი და ამის დაისმევა დიაგნოზი და ამის მერე დაიწყება მკურნალობა, სწორი მკურნალობა. ის არის აი მანამდე თურქეთში ეს რაც დაწერებს თქვათ ავტოიმუნური დაავადება ხო რაღაც მკურნალობის ეტაპს ხო გადიოდა ელენე ხო მაშინაც იღებდა რაღაც მედიკამენტებს სწავლებს და ნუ შესაბამისად ეს პროცესი მიმდინარეობდა ეხლა რაც დაჭერილია ამასაც ვეღარ იღებს ხო იმიტომ რომ რაღაცა სწავლების შეტანა რაღაც სწავლებს იღებს რაც აუცილებელი იყო და მთელი ცხოვრება უნდა მიიღოს ეს სწავლები ამას იღებს მაგრამ ამ სწავლების ფონზე ეს განვითარდა და გამახუჩებელს არ შველის. ხო, იმიტომ რომ ძლიერი გამახუჩებელია, რომელიც მე როგორც ვიცი, შეაქვთ კვირაში 2 ჯერ. რა ვიცი, მთელი კვირისთვის არის საკმარისი ვთქვათ, რომ არა, არ უყუჩებს ეს გამა, აღარ უყუჩებს. აღარ უყუჩებს, ხო? აღარ უყუჩებს.
ეხლა მთავარი ამბავი რაც არის, ნუ ეს რაც კომპლექსური მკურნალობა უნდა იყოს, ხო? კომპლექსური მკურნალობა. პირველი რაც არის, ნუ ჯერ ესეც ნუ ცალკე სიგიჟე არის, რომ ეხლა მართლა გუშინ Facebook-ზე სტატუსი შემხვდა, არ ვიცი ვისეც რა უნდა ვითხოვდეთ ელენეს კლინიკაში გადაყვანას კი არა უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლებას რეალურად, მაგრამ ანუ მართლა იმ დონეზე ვართ მისულები, რომ ადამიანის სიცოცხლეზე აქ საუბარი, ხო? თვითონ ელენე ამას არ ითხოვს. თვითონ ელენემ დაწერა, რომ გამოვალ მაშინ როცა განთავისუფლდება ყველა პატიმარი. ხო, და ანუ ეს შესაბამისად ელენეს ამ განცხადების შესაბამისად არის ის, რომ ეხა მთავარია, რომ გადაიყვანა სამედიცინო დაწესებულებაში, რომ ნუ მის სიცოცხლეს, არ ვიცი, უკვე მუქრებას აფრთხე, მაგრამ რაღაცნაირად შევამციროთ ეს. მან დაწერა გუშინ წერილი, რომ თუ კი უნდათ, რომ მე შევეხვეწო, რომ მიმკურნალონ, მე ამას არ ვიზამ. მაგათმა კარგად იციან მე რაც მჭირს, როგორი მდგომარეობაც მაქვს და მაგათი პასუხისმგებლობის ქვეშ არის ეს ყველაფერი.